10წლიანი ექსპლუატაციის მიუხედავად კირნათი ჰესის მშენებლობის შედეგად დაზარალებულ ოჯახებს კომპენსაციის მისაღებად დავა ისევ აქვთ. ხელოჩაურის მერი აცხადებს, რომ მათთვის ბევრი გააკეთეს. კომპანია კი პროტესტს საერთოდ არ უსმენს. ხეობაში დღეს გამაფრთხილებელი აქცია გაიმართა. Კიდევ ერთი უგულებელყოფის შემთხვევაში კი პერმანენტულ აქციებს უკვე აჭარის მთავრობის სახლთან აანონსებენ. ეს არის ჩემი ნაკვეთი. Ეს ნაკვეთი, ის იყო იგი, რა ქვია, ყანებად ვამუშავებდით, სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთები, ტრაქტორებით ვამუშავებდით, რუსის ჯარი რომ წევიდა მის მერე, და სარგებლობდით და კმაყოფილი ვიყავით. კირნათი ჰესი ექსპლუატაციას 2009 წლიდან ეწევა. ადგილობრივები კი, რომლებსაც ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობისთვის კომპენსაცია უნდა მიეღოთ, ისევ თანხის მოლოდინში არიან. ამბობენ, რომ ნაწილი მიიღეს, თუმცა ახლა ფულს იმ ნაკვეთებისთვისაც ითხოვენ, რომელსაც სახნავსათესად იყენებდნენ და მუდმივად იტბორება. ეს რაც არის, აგერ რომ მდინარე ჩამოდის და ისე გაღმა, ხო? ეს ნაკვეთები სულ უნდა დაიტბოროს. ნახევარის ფული გადაგვიხადეს, ნახევარის არ გადაგვიხადეს. Ყველას, ვისაც ჰქონდა 10005 გაუფორმეს, 3000 ჰქონდა 1500 გაუფორმეს და პლუს ამას, ეს არის ჩვენი საკანმიდამო მიწის ნაკვეთები და აქაც ამოდის წყალი, მაგრამ ამისათვის ჯერ ვინმე არ მოსულა. შეიძლება დაიტბოროს და არავინ არ მოგხედოს და ამ ნაკვეთების ფულით არ გადაგვიხადონ. დაპირებისამებრ საკომპენსაციო თანხა ორ ეტაპად ვერ აიღეს. ლოდინით დაღლილებმა დღეს მორიგი საპროტესტო აქცია გამართეს. გლეხობა დავთანხმდი, რომ ჯერ ესე ვიგოთ და მერე ავიგებ და მერე გვეუბნებიან, რომ მერე როდესაც ინვესტორთან თვითონ ჩვენ ვიყავით და უთხართ, რომ დანარჩენი თანხა თუ არ დამოგცეთ, მაშინ ისევ გესი და დავკეთოთ. ინვესტორმა გვითხრა, რომ ახლა სახელები არ მახსოვს, თვითონ რომ გითხრათ, გვითხრა, რომ თქვენ ძავრობამ, თქვენ იმან რას საბუთის დოკუმენტაცია მოიტანა, გვაჩვენა რუკაც, რას ისიც მოიტანა, გადაგიხადეთ. გაანახევრეს, მოხდა ჩამოჭრა, ყველა მოსახლეზე მოხდა ჩამოჭრა, რომელიც იყო დატბორების არეალში. სადაც ეს მეორე ნახევარი საერთოდ არ ჩანს და რომლის გადახდასაც საერთოდ არ ფიქრობენ. მათ ინტერესებს აქციაზე ამჯერადაც თამაზ ბაკურიძე იცავდა. ლეობის პროტესტი არის სამართლიანი, იმიტომ რომ უკვე მერამდენე თვეა, რამდენი წელია მოსახლეობა ელოდება შედეგს. მოსახლეობა ამ ხეობის არ წავიდა წინააღმდეგი ამ პროექტის განხორციელებისა, იმიტომ რომ ქვეყანას ჭირდება დამოუკიდებელი ენერგორესურსები, დათმო ამ მოსახლეობამ თავისი მამაპაპისეული მიწაწყალი და რა მიიღეს? შეურაცხყოფა, დაცინვა, აბუჩა თაგდება. კირნათი ჰესი შეპესე აჭარ ენერგი 2007-მა ააშენა. ხელმძღვანელთან კომუნიკაცია ვერ შევძელით. თანამშრომლებმა არც შესვლის საშუალება მოგცეს და არც პასუხისმგებელი პირი გამოვიდა გარეთ. და ვინმეს რა დაუკავშირდეთ კომპეტენტურ პერსონალს ეგეთიათ? ჩვენ ჩვენი სამსახური გვაქვს და ის კიდე სხვა დაწესებულება, ამიტომ ჩვენ არ მოგვყვეთ ერთი მეორის ნომრები და წელიწადები. არის აქცია და გვაინტერესებს ჩვენს მათი პოზიცია, რას ამბობენ. იქნებ შეატყობინოთ, გადასცეთ. გადავცეთ. ეხლა რა გადასცეთ, რომ ჩვენს გავიგოთ რა ხდება? კირნათის გამგებელი დღეს შემთხვევით ჩავწერეთ. კითხვებზე პასუხები არ ქონდა, ამიტომ ცდილობდა დაგვეჯერებინა, რომ პრობლემა ახალია, რომელსაც არ იცნობს და თანასოფლელების პროტესტის მიზეს აუცილებლად მოიკითხავს. ძალიან დიდი ხანი გამიგია. მოდიში, მოდიში, უკაცრავად გეტყვი. ერთი ორი სიტყვით რო გითხრათ, რითი დაეხმარა? გითხარით, გაჩერდით. ახლა, ახლა არ გვაქვს. დავდივართ ჩვენც და თქვენც და. მესმის გასაგები ახლა კვადროს. ამიტომ გითხარით. კვადროს. რითი დაეხმარა? ერთი ორი სიტყვით. კარგი, კარგი, კარგი. რას გააკეთებთ, რითი დაეხმარა? ყველაფერს, ყველაფერს რაც რომ საჭირო და კანონიერ ფარგლებს ყველაფერს. რას ფიქრობთ, რა არის საჭირო ეს პრობლემა? არ გავერგოვი, ჩამოუყალიბდებით აქციის მონაწილეებს. ახლა არ ჩამოყალიბდებით. არ ვიცი, ჩამოუყალიბ, მე ჩამოუყალიბ. ვერიღებენ კომპენსაციის ნაწილს. დავარკოს, სასო, არ ვიცი, ვარ. მოგმართა არიცით, სამი წელია მიუმართეთ არაერთი განცხადება და უწერეთ პარლამენტში და მისვლამდე. გამორიცხული, არ ვიცი, არ ვიცი ეს ინფორმაციები ნამდვილად ხარ. ქუბების საფუძველზე გადაეგზავნა შესაბამისი ტერიტორიების ჩამონათვალი, მათი საკადასტრო ნომრები თუ არ ვწდები, მითითებით და შემდეგ განხორციელდა კომპენსაცია გესის მიერ. აი შეპესეს კომპანიის მიერ განხორციელდა კომპენსაცია მოსახლეობის მიმართ. კუთვნილი კომპენსაციის მისაღებად ადგილობრივები კომპანიას, მუნიციპალიტეტს და აჭარის მთავრობას ერთკვირიან ვადას აძლევენ. ამბობენ, რომ თუ რეაგირება არ მოყვება, მასშტაბური აქციების სერიას აჭარის მთავრობის სახლთან დაიწყებენ.